რატომ არ გეშინია ჩემი? აი აქ დავარდე და დიდხანს ვატრიალებდი შიგნით, სანამ წარამდე არ შევიდა, სანამ თავად სისხლით არ შეიღება. როცა დაეცა ის თვალებში მხოლოდ შიში იდგა. რა ბედნიერი ვიყავი მაშინ. ის თვალებში პირველად დავინახე შიში. დავჯექი და დიდხანს წმენდი სუნი რომ მომეშორებინა. წითელი ქვით ხეხა. წითელი ქვით. არა? რატომ უნდა გადამეგდო დანა? დამალვას რა აზრი აქ? მე ვიცი რომ მაინც იპოვნია. ამ დანას შევინახავ, აი, აი აქ. არა? აქ არა. არა, არცაკ. აი აქ. არცაკ. აი. აი აქ შევინახავ.
საუდეში რომ შევედი. ლუდვის კარხასაც მისი სისხლის სუნიოსდიოდა. მე ის ლუდის სიამოვნებით დავრიე. რომ თელ სხეულში მისი სისხლის სუნი გამიჯდა. Алексисиси და სუნი მძორის სიკვდილი მოდის ქუჩები ხალხი ხეები წლები რა მოხდა როდის სიკვდილი მოდის მომსმენ სასამართლოს განაჩენი კაცი მოკლა შეიძლება სისხლით ხემი კაცი მოკლა შეწყალება სუღარელის დიახ მოკლა და სიკვდილით რა მიყოლა პერი ლანდამ ჯერარიცის ლანდამ ჯერარიცის ჯერდამი ბედნიერი გონი ამას ვემია ზეცარ გადაფარებული სისხლიანი ლანდას კი თავი ბედნიერი გონია ხასიამოვნებით შევხედავდი ლანდას ხასიამოვნებით გაუხიმებდი და ის მიხვდებოდა რომ მე კიდევ მაქვს ძალა შენ ალბათ მოკშირდებოდა. მე ხომ სულ დამავიწყე. რამდენი ხანია იმის მოკლაზე ვფიქრობდი. შენ კი სულ დამავიწყე. ახლავე თუმა. მოპატი. ალბათ მოკშირდებოდა. მართალი ხარ და მართალი. მეც მომწყურდა წალი. ახლავე ხარ. მეც დავრე. ჰა. ჰენი ჭიქო? მეც ამ. ე? ჩემ ჭიქიდან დალიე. მე ისაა. საუდეში რომ შევედი მარლენმა არაყი მომაწონა არა თუმარა მე უარი უთხარი ალბათ მარლენსაც დაკითხავენ მარლენი არ დაიჯერებს არავინ არ დაიჯერებს მარლენი მეუბნებოდა ხომ გეუბნებოდი ლანდა არ უნდა მოგეყვანა ლანდა შენი ღირსი არისო ხომ გაფრთხილებდი ხომ ვამბობდიო როცა დაეცა ხმა არ გაუღია მის თვალებში მხოლოდ შიში იდგა მე კიდე მინდოდა ეყვი რა დამნაშავე ვარ მაპატია ჩემი ბრალია მან კი მგონი
გაიცინა. კარგად არ მახსოვს, სანამ დაიცემოდა, მე მგონი დამცინა. არ მოელოდა ჯიბიდან დანასვა მომიღებდი, ეგ ჯაყვა უკან შეითხარეო. მე ვიცოდი რომ დავარტყავდი, მან კიდევ დამცინა. ჯიბიდან ხურდები ამოიღო და მითხრა: "წადი, ლუდი დალიო." მე ყველაფერი კარგად მახსოვს. ყველაფერი კარგად მახსოვს. ჰა, არა. რატომ უნდა დავმალო დანა? დამალოს რა აზრია თომა? მე ვიტყვი რომ აი ამ დანით მოვა. ფატრიალები შიგნით სანამ თქვა თანამდე არ შევდა, სანამ თქვა სისხლითან შეიხვა, მიყვალებში მხოლოდ შიშტილდა და მე ბედნიერი ვიყავ. შენ რატომ გიგვერს? შენ ხომ ადამიანი სარგეს? მე სადის უნდა პოლიცია? სისხლის წითელი ფერი უკვებოდი, რომელიც ჩემს ფეხებთან უკვდებოდა. მე არ გავქცეულარ. დანა შარვალზე შევაწყდი. ჰავკეცი? გულიჯვეში ჩავიდე და საუდისკენ წავედი. შვილი, ჯიბეში ხურდები მეყარა. არ მინდა სიკვდილი, არ მინდა სამარე, არ მინდა მიწაში მატლები შემჭამე. მე შენთვის ვეწამე, მე შენთვის ვიწამე. არ მინდა სიკვდილი, არ მინდა სამარე. რატომ შემომწირები ხარ გულში მიხარ? რატომ მიხურე ბაჩუნდი? ისინი მოვლენ და წამიყვანენ, წამიყვანენ და შენ მარტო დარჩები, მარტო დარჩები და მოკვდები გესმის. შოთ არ გურძნო. ეს გრძელი ისტორია. ბატონო? აა, ამას სასამართლო დაადგენს, დიახ, სასამართლო, რა თქმა უნდა. ბატონო, მე ციცოცხლე. უბედურო. თუ არ შეწოხდებით, იქნებ ეს თუთიყოში წაიყვანოთ. გაწრთული თუთიყოშია ბევრი რამე იცის აქ. მე ის მოკალი, მოკდება. მე ის მოკალი. გაჩუნდიშ. გაჩუნდიშ. არა. არა. ჩემი ბრალი. მე მივატოვე. მას უყვარდი და მე მივატოვე, თომა. მე სანამ წავიდო და აი. ვარ. სანამ წავიდო და აი. აი. აი, აქ იდგა. მოყრილი მევედრებოდა. მე სავსე ჭიქა მეჭირა ხელში. აი, აქ. აი, აქ ვიყავი და ვიცინოდი. მორჩა ძვირფასო, დამთავრ დამ. ადექი და წადი, ჩემ ცხოვრებას აზრი აღარ აქვს. ყველაფერი უაზროა. მორჩა დამთავრ, ადექი და წადი. ადექი და წადი.